დიდი მადლობა მოგახსენოთ იმ მრავალრიცხოვანი წერილებისათვის, რაც ჩვენს რედაქციას მოუვიდა თქვენი მხრიდან. მე 22 წლის განმავლობაში პირველად ვარ ამ თემაზე მოწვეული და ძალიან ბევრი ვიფიქრე ღირდა თუ არა. გუშინ რესპუბლიკის პრეზიდენტი წარსდგა მრავალმილიონიანი აუდიტორიის წინაშე, რამაც დიდი გამოხმაურება გამოიწვია მაყურებლებში. თუ იბრძვი დემოკრატისთვის, შენი კოლეგა როცა აღარ მუშაობს, დატოვა სამსახური არ უნდა იყიდო, ვთქვა, რატო 22-ში აკილით ასე დაახლოებით 8 საათი იქნებოდა. ჩამიყვანეს მორჩში. 4 თუ 5 საათი ყოფილა მორჩში და მოვიდნენ უკვე მწრის წასაღებად. შემთხვევით მიპოვეს, რომ თურმე სისხლმაღლე ბინებდა და ამიყვანეს რეანიმაციაში. 22-ში გავარდა ტყვია. ეს ასე იულად არ დამთავრდება, მიუხედავად იმისა, რომ მე მსურს, რომ ეს დამთავრდეს და დამრგვალდეს. დავიხოცებ, ცოცხლები ვარ, შია, წყურია. არავინ არ დაინტერესებულა არც ერთი ჟურნალისტი. ადამიანებს თუ კი უნდა შერიგება, ისინი აუცილებლად იპოვიან ამისთვის მიზეზებს და თუ არ უნდა შერიგება, ამისთვისაც აუცილებლად მიზეზებს იპოვიან. 22 წელი თბილისის ომიდან. 4 შაბათს საღამოს 10 საათზე.